გამარჯობა და ჩვენ ვიწყებთ კიდე ერთ პოდკასტს, რომელიც არანაკლებ საინტერესო იქნება. ჩვენთან სტუმრად იმყოფება ბატონი მამუკა გონგაძე, რომელიც გახლავთ ჩვენი ეროვნული გერბის, სახელმწიფო გერბის ავტორი და ჰერალდიკის საერთაშორისო აკადემიის წევრი, რომელიც ასე ვთქვათ, ღვაწლთან დაკავშირებულია მთელი ეს კომპლექსი ჩვენი ჰერალდიკური ნიმუშების, რომელთაც შემკულია დღევანდელი საქართველოს მუნიციპალიტეტები თუ მთლიანად მთელი ჩვენი ქვეყნის სიმბოლიკა და გამარჯობა ბატონო მამუკა, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით, დიდი მადლობა რომ ხართ ესეთი მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ზოგადად საზოგადოებრივი იდენტობისთვის ვიზუალური სიმბოლოს ავტორი და მე მიხარია რომ გვაქვს საშუალება ჩვენ კონკურსის ფარგლებში თქვენი რჩევები და თქვენი რეკომენდაციები მოვასმენინოთ ჩვენ კონკურსანტებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი კონკურსი ღანი არის ახალგაზრდული კონკურსი და მისი, ასე ვთქვათ, მონაწილეები და კონკურსანტები არიან ახალგაზრდა სტუდენტები და ახალგაზრდა ხელოვანები, მოქანდაკეები, არქიტექტორები და მხატვრები. და ჩვენი კონკურსის დევიზია, ყველასთვის უკვე ცნობილია ეს ფრაზა, სიყვარული როგორც განხრობის გზა და ჩვენ აი ამ თემის გარშემო ვცდილობთ ახალგაზრდებს დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, საკონკურსო ნამუშევრების შექმნაში და ეს დახმარება გამოიხატება პირველ რიგში იმაში, რომ თვითონ აი ამ შინაარსობრივი გააზრება მოვახდინოთ და დღევანდელი საუბარი კიდე იქნება ამ შინაარსობრივი გააზრების უფრო ვიზუალიზაციისკენ წაყვანის მცდელობა და თქვენი დახმარება ამაში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. აი სიმბოლო ღანია, ჩვენ სანამ ეთერში დავждებოდით, მანამდე ვისაუბრეთ ამ ღანზე და აი რას გვეტყვით, აი როგორ გონიათ თქვენ რა შეიძლება დავინახოთ ჩვენ აი თორედ აი ჰერალდიკული სიმბოლიკიდან გამომდინარე ჩვენი აი კონკურსის სათაურში, თუნდაც აი სიმბოლოში, ღანში. პირველ რიგში მოგესალმებით. უსურვებ ამ კონკურსს წარმატებას. უსურვებ ახალგაზრდებს წარმატებას ამ კონკურსში და ზოგადად ამ პროექტს. მადლობთ, დიდი მადლობა. საკმაოდ ისეთი შინაარსის მატარებელია, მნიშვნელოვანი და ასე რომ ვთქვათ, საყოველთაო და ისე საკაცობრიოდ შეიძლება ითქვას. დაუბრუნდები ღანს. ასომთავრული, ზოგადად ასომთავრული გრაფიკა, ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მოწესრიგებული და ისეთი დისციპლინირებული, ისეთი სისტემატიზირებული გრაფიკა არის ქართულ დამწერლობაში. სულ ვფიქრობდი იმ ქართველებზე, ვინც ამ ასოებით წერდა. ესენი იქნებოდნენ აუცილებლად მოწესრიგებული ხალხი, სისტემური ხალხი, რომელიც სისტემურად ფიქრობდნენ, იმიტომ რომ აქ ასომთავრულში ეს გადახვევები ცოტა შეუძლებელიც არის. ის მკაცრია, ის სისტემურია. რაც შეეხება ღანს, რომელიც თახს მოგაგონებს, თუ კი მას ჰერალდიკაში აუკეთებთ ინტერპრეტაციას, ვფიქრობ, რომ ყველაზე მეტად ეს იქნებოდა ხიდი. ხიდი კაცობრიობის მონაგონარია. ერთიდან მეორეზე გადასვლა, ერთი დაპირიდან მეორეზე და ურთიერთობა, ერთმანეთთან ურთიერთობა. აი ღანს აღვიქვავ როგორც ურთიერთობის ემბლემას. სადაც და ნებისმიერი ურთიერთობა არის საწყისი სხვა ყველაფრის, რაც შემდეგ მოხდება და იქნება. ეს სულაც არ არის აუცილებელი იყოს ადამიანებს შორის ურთიერთობა, უნებასთან ურთიერთობა, ის ნებისმიერ შეხებაც კი, აი ზუსტად აი ესე შემიძლია ჰერალდიკაში დავინახო გრაფიკულად. ანუ გრაფიკით ეს არის, მაგრამ თავის შინაარსით მას მივანიჭოთ ხიდის მნიშვნელობა, ხოლო ხიდს კი ძალიან ბევრი
ესე იგი შინაარსი გააჩნია. ხიდი როგორც კომუნიკაციის საშუალება, ორ ნაპირს, ორ რაღაცა პოლუს შორის, ხო და? პოლუს შორის. რა საინტერესოა, ჩვენ ამ ღანს მოცემულობაშიც კი გვიწერია, რომ ღანი როგორც აი რამას პატარიძე ახსენებს, როგორც ღვთის კარს. თქვენ ახლა კიდე ერთი, ასე ვთქვათ, მის წაკითხვის სხვა ინტერპრეტაცია შემოგთავაზეთ, რაც არანაკლებ საინტერესო და მნიშვნელოვანია. ბატონო მამუკა, როგორც ავტორს ქართული გერბის ავტორს მინდა გკითხოთ რა, აი რა შინაარსობრივი კავშირი არსებობს ჩვენს დროშასა და ჩვენს გერბს შორის. რატო გეუბნებით ამას? იმიტომ რომ ჩემი აზრით ახლა თქვენ პასუხში ჩვენი მსმენელები ბევრ საინტერესო მინიშნებას ნახავენ და თუ შეიძლება აი ორიოდე სიტყვით გითხრათ აი ამ კავშირის შესახებ ჩვენს დროშასა, ჩვენ ხუთჯვრიან დროშასა და ჩვენ გერბს შორის რა კავშირი არსებობს. გარდა იმისა, რომ ну რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის სიმბოლოებია. ჩვენი ხუჯვრიანი, ასე ვთქვათ, დავითიან გორგასლიანი დროშა, რომელსაც საკმაოდ დიდი ხნის ისტორია აქვს და ეხლა ნელ-ნელა ამის საბუთები და ამისი დოკუმენტაცია, ამისი ფაქტები ნელ-ნელა კიდევ უფრო მეტი შემოდის და ხდება საქართველოში. მათ პირველი რაც საერთო აქვს ეს არის ის, რომ ორივე ისტორიულია. ანუ ჯერ შინაარსობრივად რო განვიხილოთ, ხოლო გარემოებრივად არ თვითონ გრაფიკაში, თვითონ ნახატში ეს გამოისახა სადევიზე, ბაფთაზე, როდესაც მიღებული იქნა საქართველოს სახელმწიფო გერბი, სახელმწიფო გერბთან დაკავშირებით კონსულტაცია გაიმართა, უშუალოდ მუშაობდი მათთან, დიდი ბრიტანეთის ჰერალდიკის კოლეჯთან, ეს არის ასე რომ ვთქვათ, მთავარი ორგანო, ვინც მუშაობს ოფიციალურად მსოფლიოში, რომელსაც აქვს მოქმედი ჰერალდიკა და ის არ გაჩერებულა საუკუნეების მანძილზე და არის ინგლისის, დიდი ბრიტანეთის სამეფო კარის ორგანიზაცია. და იქ იყო ბატონი ლორდი გვინ ჯონსი, რომელთანაც ჰქონდა კონსულტაციები, ასევე ნახატშიც იყო გარკვეული ცვლილებები შეტანილი და არსებობდა ესეც ცნობილი ჰერალდისტი მხატვარი ფერგიუსონი, შოტლანდიელი, რომლის სახელოსნოშიც მოხდა ოქროთი დაფერვა და ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ისეთი საღებავები გადმომცა და მოკლედ იყო აქტიური გაცვლა-გამოცვლა და ძალიან ისე ძალიან კორექტულად გვინ ჯონსმა ერთ-ერთი შეხვედრისას გითხრა, რომ კარგი იქნება, რომ ეს კავშირი არსებობდეს. მე მხოლოდ მადლობა შემეძლია თქვა, როდესაც კარგრჩევას მაძლევენ. და მოკლედ აი ამ ბაფთაზე, სადევიზე ბაფთაზე, რომელზედაც დღევანდელი დევიზი არის წარწერილი, მათ კუთხეებში გაჩნდა ორი მცირე ჯვარი, ეს ორი მცირე ჯვარი დაკავშირებულია 4 მცირე ჯვართან, რომელიც დროშაზეა გამოსახული და ასე მოხდა მათი, ასე ვთქვათ, გრაფიკული შერწყმაც. ეხლა დღეს უკვე საქართველოს სახელმწიფო დროშა და გერბი ისევე როგორც უმეტეს civilურ ქვეყანაში ერთმანეთთან კავშირში არის და ეს არ არის განყენებული ორი სხვადასხვა ეპოქის და სხვადასხვა მოცემულობის სიმბოლოები. აი ესეთი პატარა ისტორია ქონდა, როდესაც მოხდა ჩანაცვლება და შემდეგ უკვე ეს ახალი ვერსია, შედარებით ახალი ვერსია და დამტკიცებული იქნა საქართველოს პარლამენტის მიერ 2005 წელს. ერთი წლის შემდეგ, აი ამ მცირე კორექციის შემდეგ. კი ბატონო. და თვითონ აი შინაარსობრივად აი ჩვენი დროშა რას ნიშნავს? აი გინდათ ფერშიც და გინდათ გრაფიკულად, აი რა შინაარის მატარებელია? ზოგადად, ხა თავის დროზე ერთ მეცნიერებად განიხილებოდა ჰერალდიკას და ვექსილოლოგიას. ეხლა მოხდა მე-20 საუკუნეში მოხდა ერთგვარი განყოფა და ვექსილოლოგია ჩამოყალიბდა როგორც დროშის შემსწავლელი მეცნიერება, ხოლო ჰერალდიკა გერბის შემსწავლელი მეცნიერება. ეს რატომ ვთქვი, რომ როდესაც თავის დროზე, ესე იგი, ამას ერთი განსაზღვრება ქონდა და ეს არის მემკვიდრეობა. დიახ.
ანუ გადმოცემა იმისა მიხარ რა ხარ რა პრიორიტეტები გაქვს რა შეხედულებების მატარებელი ხარ რა კულტურის მატარებელი ხარ ეს უნდა ჩანდეს ამ სიმბოლოებში და ასეც არის განსაკუთრებით დღევანდელ ჩვენს სიმბოლოებში თავარი და ერთ-ერთი პირობა ამისი არის ის რომ ის უნდა იყოს რაც შეიძლება ძველი რაც უფრო ძველია მით უფრო მეტი ინფორმაციის მატარებელია და მით უფრო მეტი ლეგიტიმაციის არის ესეთი დროშა და ესეთი გერბი პირდაპირ ვთქვათ გერბისთვის და დროშისთვის ომების კი გამართულა ვთქვათ გერბში გამოსახული ბრიტანეთის გერბში გამოსახული სამი შროშანის გამო რომელიც ნორმანებმა მიიტანეს ამის გამო სერიოზული ომი იყო და ბოლოს ძლივს ასე იგი მოლაპარაკებებით იქნა ამოღებული გერბიდან ეს კომპონენტი რაც შეეხება დროშის მნიშვნელობას ზედ არის იერუსალიმური ჯვარი გამოსახული ოღონდ იერუსალიმისგან განსხვავებით ჩვენთან ვერცხლზე ანუ თეთრ ფერზე გამოსახულია 5 მეწამული ანუ წითელი ჯვარი ეს განსხვავდება იმისგან რაც აქვს იერუსალიმს იერუსალიმში არის ვერცხლზე ანუ თეთრზე გამოსახული 5 ყვითელი ანუ ოქროს ჯვარი და ეს არის უმაღლესი ესე იგი ყველაზე დიდი დაშვება ჰერალდიკაში რაც მოხდა, როდესაც ოქრო გამოსახეს ვერცხლზე. ხატრები ვართ, ვიცით, რომ მინანქარში შეუძლებელია ვერცხლი და მეტალი ერთმანეთზე, რომ მეტალის მეტალზე გამოსახვა არ შეიძლება. მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეს აღნიშნავს. და ქრისტეს აღსანიშნავად იერუსალიმს მიენიჭა ეს უფლება, რომ ოქრო გამოესახა ვერცხლი და სხვას არავის არა. თუ სადმე შეგვხვდებათ, თქვათ, გერბში მეტალის და მეტალის ერთად გამოსახვა, ეს ითვლება მდაბიო გერბად და შეცდომად და არც კი განიხილება ხოლმე შემდეგ გერბად. და ჩვენ გვაქვს ესეთი რა მეწამული 5 ჯვარი გამოსახული აი ამ თეთრ ველზე. ამისი მთელი ისტორია შეიძლება ვაუყვეთ საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი ისტორია აქვს როგორც ჩვენს უახლოეს ისტორიაში, იმიტომ რომ აქ ამის ტკიცება გვიწევდა 90-იან წლებში. მაშინ, როდესაც იქ სადაც ჰერალდიკა შეიქმნა და იქ სადაც ეს მეცნიერება ჩამოყალიბდა, იქ ცნობილი იყო, ანუ ევროპაში ცნობილი იყო ჩვენი სიმბოლოების შესახებ, ცნობილი იყო ჩვენი დროშის შესახებ და როდესაც 99 წელს პირველად ჩვენი დროშები გავაგზავნეთ გამოფენაზე ერთ-ერთ კონფერენციაზე და ერთ-ერთ ჩვენი წარმომადგენელი ზაქარია კიკნაძე იმყოფებოდა, ეს ჩამოვიდა გაუცემელი ჩვენთვის, რომ ამას მტკიცება ჭირდებაო და აბსოლუტურად არავის ყველა მიცოდა, რომ ეს იყო ქართული დროშაო. ეხლა და ეხლა ამოდის ესეთი ინფორმაციები არის ესეთი ახალგაზრდა მკვლევარი ბექა ჭიჭინაძე, რომელიც მოღვაწეობს საფრანგეთში და ისეთი ძალიან საინტერესო მკვლევარია, მიუწვდება ხელი არქივთან, იცის ენა კარგად და ჩვენ გამოვიცით მისი პატარა ესეთი ნაშრომი. აქ არის საქსონური მებრძოლები, საქსონური სიმღერა არის, როგორ მოდიან ქართველი მებრძოლები, ესე იგი მებრძოლთა რაზმი მათ დასახმარებლად ქრისტეს, რა ქვია, დროშით ხელში და ნუ ქრისტეს დროშა, ხუჯურიანი დროშა არის და იქ პირდაპირ მინიშნებებიც არის, რომ ისინი არიან ქრისტეს საფლავის მცველები, ქართველები და ასე შემდეგ და ესეთი ძალიან ბევრი ცნობა ამოდის და დღეს უკვე რაც თავარია ჩვენ უკვე მოგვეპოვება დავით აღმაშენებლის მონეტა, რომლის უკანა გვერდზე არის სწორედ იერუსალიმური ჯვრის ერთ-ერთი ვერსია გამოსახული 4 რგოლით, ანუ 4 სამსჭვალისით და ესეთი რევერსი არის, რა ვიცი, დაწყებული ბრიტანეთიდან მთელი სანაპირო ხმელთაშუა ზღვის, სადაც კი ქრისტიანი მმართველები იყვნენ, უმეტესობასთან რევერსსაც სწორედ ეს სიმბოლოა გამოყენებული. ხო, რა საინტერესო. ანუ ჩვენ დროშის მთავარი სიმბოლო შეიძლება ითქვას, რომ არის ქრისტე გამოსახული. ქრისტე მაცხოვარი და 4 მახარებელი, რომელიც ქვეყანას ქვეყნიერებას ამცნობს, სამყაროს აცნობს, მის მოვლინებას, ანუ ფაქტობრივად შობის დასასწაულია გამოსახული მასზე. ქრისტეს შობაა გამოსახული. თუმცა
ბრიტანელი და არა მარტო ევროპელი მეცნიერების ძალიან დიდი ნაწილი თვლის, რომ ვინაიდან ეს საქართველოს დროშა არის, მასზე ქართველებმა როგორც ჩვევიათო გადაჭარბებულად გამოსახესო წმინდა გიორგიო. ანუ წმინდა გიორგი ნიშნავს რას? თეთრზე წითელ ჯვარს. ეს არის მილანის დღევანდელი დროშა, გენუას დღევანდელი დროშა, ეს არის ბარსელონას დღევანდელი დროშა და ყოფილი მე-13-მე-14 საუკუნეებში თეთრ ფონზე წითელი ჯვარი, ეს არის წმინდა გიორგის სიმბოლო. მიუხედავად იმისა, რომ ჰერალდიკისთვის ეს არის მაცხოვარი, მეცნიერთა გარკვეული ნაწილი, სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს მაინც წმინდა, როდესაც ქართველებს აქვთ ხელში, ეს მაინც წმინდა გიორგის დროშაა. ხო, გასაგებია. აი წმინდა გიორგის დროშა ერთი ნაწილი მეცნიერებისთვის და წმინდა გიორგი არის ჩვენს გერბზეც გამოსახული. ზოგადად ეს წმინდა გიორგის კულტი, ასე ვთქვათ, ხო, ეს თაყვანისცემის ტრადიცია, რომელიც ჩვენ ქვეყანაშია. ორი სიტყვით შეიძლება ითქვას, რომ წმინდა გიორგის ცხოვრება ზოგადად განხრობის ცხოვრებაა, ანუ მაცხოვრის მაქსიმალური მიახლება და მიახლოება იმ გზასთან, რომელიც მაცხოვარმა გოლგოთაზე გაიარა და ჩვეულებრივად აი წმინდა გიორგის დღესასწაულებშიც თვითონ მის წამების ასე ვთქვათ პროცესშიც ძალიან ბევრი ალეგორიებია და ბევრი კავშირებია მაცხოვრის გზასთან და ზოგადად აი წმინდა გიორგის გამოსახულება ეს ქართული ფენომენია ჩვენი აი საიდანღაც მოსულია თვითონ ეს დრაკონთან ურთიერთობა თუ აი როგორი ის არის ჩვენთან გაჩნდა ეს გრაფიკა გამოსახულება ამისი თუ ძალიან ისეთი ისტორია არ არის გამორიცხული, ასე ვიტყვით, რომ საქართველოში ჩნდება ზუსტად ეს გამოსახულება, ან მხედრის გამოსახულებას ეწოდა ქართველების მხრიდან წმინდა გიორგი. ჩემს მიერ იქნა დამუშავებული და წავიკითხე ბოსტონის 21-ვე კონფერენციაზე ეს თემა და ამისი, ესე ვთქვათ, ინიციატორი, ერთგვარად ამძვრელი ამ თემის იყო ცნობილი ინგლისელი პუბლიცისტის პამფლეტის გამოცემა მე-19 საუკუნის, სადაც ის მოიხსენიებს მრავალ ჰერალდიკურ ფიგურას და მათ შორის წმინდა გიორგის, რომელიც ასევე არის და ზუსტად ესეთი ფორმით დრაკონის გველვეშაპის გამგმირავი ვეშაპის გამგმირავი მხედარი, ზუსტად ესე არის ინგლისის მფარველადაც წარმოჩენილი, რომ ეს სიმბოლო ესეთი გამოსახულებით ბიზანტიის მეფემ წაიღო საქართველოდან ერთ-ერთი ბრძოლის შემდეგ, ხოლო ბრიტანელეთის მეფემ აღარ მახსოვს სამწუხაროდ სახელი, თუ არ ვჭები ჯორჯია, აღარ მახსოვს, რაღაც კავშირია, შეიძლება ვწდებოდეს სახელში. უკვე ბიზანტიის იმპერატორის დამარცხების შემდეგ მიაქვს ეს გამოსახულება ინგლისში. შემდეგ ხდება რამოდენიმე საუკუნის განმავლობაში ინგლისში ეს გამოსახულება იხვეჭ პოპულარობას. და ეს გამოსახულება წმინდა გიორგის კულტის გამოსახულება ეს ზუსტად ესეთი გამგმირავი ჯერ არის რამოდენიმე რაზმის მფარველი შეიარაღებული ძალების მფარველი ხდება შემდეგ და შემდეგ უკვე ხდება ინგლისის მფარველი. აღსანიშნავია რომ თეთრ ფონზე წითელი ჯვრით გამოსახვა წმინდა გიორგის თვითონ ინგლისში ჩნდება სადღაც მე-11 საუკუნეში ჯერ მაშინ ჩნდება და დღემდე ჩვენთანაც ეს ტრადიციები შენახულია რომ თეთრზე ეს წითელი ჯვარი იქნას გამოსახული. ანუ ეს იმ დროისთვის ერთ სამყაროს წარმოადგენს, ერთი სამყაროს ორ უკიდურეს ნაწილს და აი აქ ესე რომ ვთქვათ სიმბოლურის დამოკიდებულება აქმა თითქმის ერთნაირი არის. რაც შეეხება საქართველოში მის დამკვიდრებას, სადღაც მე-7 შეიძლება ითქვას მე-6-ეს ბოლოდანაც კი ჩნდება საქართველოს რამოდენიმე ეკლესიაზე უკვე ეს გამოსახულება. პარალელურად ჩნდება აღმოსავლეთშიც ეს გამოსახულება,
მაგრამ უფრო ღრმად თუ შევალთ ამ საკითხებში, როგორ ჩანს მას აღმოსავლური წარმოშობა აქვს თვითონ აი ამ ბოროტების განგმირვის სცენას. ანუ როდესაც ჭაბუკი მხედარი განგმირავს დრაკონს, ურჩხულს და აქ შემოდის უკვე სპარსული მითოლოგია, ირანული მითოლოგია. ჩვენზე იმ დროისათვის ძალიან დიდი გავლენა იყო წინა საუკუნეებში, წინა ქრისტიანულ საუკუნეებში ირანის კულტურის ზოგადად და აი ამ მითოლოგიისაც ჩვენი მთის ესე იგი მათი სახელების კი იახსარი და ძალიან ესეთი ირანულენოვანი განმარტებებით არის წარმოდგენილი და სავარაუდოდ აი შეიძლება ვარაუდის დონეზე მხოლოდ იმიტომ რომ პირდაპირ ფაქტები ჩვენ არ გაგვაჩნია ამისი და ვიკვლევთ ამ საკითხს. ჯერჯერობით არ გაგვაჩნია. აბსოლუტურად სწორია, ჯერჯერობით, იმიტომ რომ დავით აღმაშენების მონეტა ჩვენთვის იყო გადატრიალება რა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ისეთი ის იყო დაუსაბუთებელი თითქოს და დასტური იყო ხტის. დასტური იყო, აი საოცრად მიწიდან ამოსული დასტური იყო, რომელმაც საოცრად დარჩა საქართველოში და არ მოხვდა უცხოეთში. აქ კიდევ იმუშავა სახელმწიფომ და დაიტოვა ეს და დღეს გამოფენილია მუზეუმში არის მოკლედ და სავარაუდოდ წინდა ხედრების ერთ-ერთ ამოსახულებას უფრო ადრე შეჭება დემეტრესთან და თეოდორესთან ეს გამოსახულება, მაგრამ სავარაუდოდ ქართველებმა უწოდეს მას წმინდა გიორგი. სავარაუდოდ უწოდეს იმიტომ რომ ჩვენთან გიორგის კულტი იყო გავრცელებული და დღემდე არის გავრცელებული და სანამ გეორგია და ჯორჯია და ხორხია ისარგებლებს და სანამ გეორგიანელული აღქმა ისარგებლებს იქნება სამყაროში მანამდე ეთყობა ეს დარჩება ესე მათ უწოდეს წმინდა გიორგი და მოხდა ესე განზოგადება შემდეგ მოხდა მისი განზოგადება უკვე და ყოველ შემთხვევაში ერთი ცნობილია რომ ჰერალდიკაში საქართველოსდან შედის რა მნიშვნელოვანია. ხო, ანუ ის რაც გავრცელებულია დასავლეთში, სადაც 200-მდე ქალაქს აქვს ის გამოსახული თავის გერბზე, ხან ისე ხან ასე რაღაც. ყველგან ეს საფუძველი აქ იკრიბება ამ ინფორმაციას. რა მნიშვნელოვანი ექსპორტი გაგვიხორციელებს. გაკეთებია ერთდროს. ხო. იცით რა მინდა გკითხოთ, აი ფერების კუთხით მინდა შეკითხვა დაგისვათ. ზოგადად აი ეს სიყვარული განხთობის გზა, აი ფერში, აი როგორ შეიძლება რომ აი დავუშვათ სიყვარულის ფერი რომელი ფერი შეიძლება იყოს? აი იცით როგორ არის? სულ არის 5 ფერი როგორც მინანქარშია. დიახ, მინანქარია, ხო. მინანქარია. ხო, ფარიკეთდება. ფარიკეთდება მინანქარში, არის 2 ლითონი, ვერცხლი და ოქრო. არის ტყავები, ისე რა ქვია, ციყვის და სიასამურს. ციყვის და სიასამურს ტყავები, კი ბატონო. აი ამ 5 მწვანე ფერი. დიახ. არის ნაყოფიერების, სიყვარულის ფერი. მწვანეზე აი ჩვენ უძახით მას ზურმუხტის ფერს. ანუ ვამკვიდრებთ ტერმინოლოგიას, იმიტომ რომ ჰერალდიკისთვის აღწერაში აი ესეთი ამაღლებული სიტყვების ხმარება მიღებულია მაგალითად ინგლისურ ჰერალდიკაში აბსოლუტურად განსხვავდება წითელი გამოისახება როგორც სპარსული გულ, ანუ ვარდი. და ესე აღწერენ, როდესაც ინგლისელი აღწერს თავის გერბს, აუ წითლებს არ ჩაწეს, რომ ის არის გული რა, ანუ რა ქვია სპარსული, ჩვენც ესე გამოვსახავთ და აი ბუნებასთან არის კავშირში. მწვანე არის ბუნებასთან კავშირში. ეს არის ჩვენი გარესამყარო, სადაც ცხოვრობთ და სიყვარული, ნაყოფიერება და ეს აი ეს გზნობები მასთან არის დაკავშირებული. მაშინ როცა წითელი არის, თქვა, სიმამაცე და ბრძოლა და რაინდული შემართება და ამას გამოსახავს, შავი ფერი არის ეს არ არის გლოვისფერი, როგორც ჩვენთან არის აქმული, ჰერალდიკისთვის ეს არის სიდიადე, ანუ დამჯდარი, ანუ აზროვნება, ხოლო რაც შეეხება ოქროს, ის პირდაპირ სიმდიდრე არის და დაკავშირებულია წითელი ფერი ასევე დაკავშირებულია სამეფოსთან, ისევე როგორც ძოწისფერი და აი აქაც
მნიშვნელოვანია რატომ დაუკავშირეს ახლა ჰერალდიკა ძალიან ვიწრო არის მეცნიერება, იმიტომ რომ როდესაც მეფის გვირგვინის ქვეშ ჩაჩი კეთდებოდა, ის წითელი უნდა ყოფილიყო, ან წოწისფერი. ხოლო როგორც იტყვიან და ჩვენ არა გვაქვს შემონახული სამწუხაროდ, იმიტომ რომ გაიყიდა ჩვენი გვირგვინი, მასში ჩაჩი ქვია, ამას ჩაჩი იყო ქართულ ენაზე ჩაჩი იყო შავი ფერის. შავი ჩაჩი ქონდა ქართულ გვირგვინს. თვითონ გვირგვინი იყო საქსონელი ოსტატების დამზადებული 1870-იან წლებში და რუსეთის იმპერატორმა გამოუგზავნა. მერე დაიკარგა ეს აღამაჰმად ხანის დროს, მერე ისევ გამოჩნდა ბოლოს როგორც ვაგნერთ სადღაც პეტერბურგში და სავარაუდოდ ნეპის დროს ის გაყიდული იქნა, იმიტომ რომ იყო ძალიან ძვირფასი, გარდა იმისა, რომ უფრო ქონდა, იყო თვალმარგალიტით შემკული. კერძო ხელში იყო და გაიყიდა თუ სახელმწიფოს ქონდა და მაშინ დიდძალი უფრო გაიყიდა ამ ნეპის დროს, რომ გადაერჩინათ ეს. ხო, ანუ რაღაცა სახის ინფორმაცია გაგვაჩნია, რომ ეს გვირგვინი კიდე არსებობს. არსებობს კიდე. აუ რა საინტერესოა. ძალიან ისეთი რა, მაგრამ სადღაც ვიღაცას. და რუსეთის იმპერატორმა გააკეთებინა საქსონელებს და გამოგვიგზავნა? კი, გამოუგზავნა, რომ ცნო მეფეთ და ეს იყო მისგან, ხა იმპერატორი იყო, მეფეთ. ეს მე-19 საუკუნის ამბავია თუ უფრო ადრინდელი? ბოდიში 1780-იან წლებში. ანუ გიორგიევსკის ტრაქტატამდე. და დირექტორის ტრაქტატამდე. მერე შემოსევის დროს იკარგება ეს გვირგვინი. ზოგადად ამ გვირგვინს ქვია ივერიული გვირგვინი. ანუ ყველა გვირგვინს თავის სახელი ქვია და ჩვენსაც ქვია პირდაპირ ივერიული გვირგვინი. ეს ძალიან ისეთი ამარი, ეს ბევრი ქვეყანა და ხალხი ვერ დაიქვეყნეს, რომ სახელი ერქვას. ამ გვირგვინს ხოთაშორის ჩვენს გერბზეც იმიტომ აღმოჩნდა გვირგვინი, რომ როდესაც თვლებს არ გამოსახავ ფერში და ესეც ბრიტანელების რეკომენდაცია იყო. მაშინ ის იძენს სიმბოლურ ხასიათს და სუვერენიტეტის მანიშნებელია. და როდესაც სუვერენიტეტი დავიბრუნეთ, ჩვენ სუვერენიტეტი დავიბრუნეთ და აი ეს ამის სიმბოლური გადმოცემა არის გვირგვინის გამოსახვა დღევანდელ გერბზე. იგივე ქონდათ პოლონელებს, ფინელებს დიდ რუსეთის დიდ გერბზე. და მათაც ესე იგი, როდესაც ახალი გერბები გააკეთეს, წამოიღეს ეს გვირგვინები, რომ ესე იგი თავიანთი სუვერენიტეტი დაიბრუნეს. ესეთი აღქმები არის და აი თითქმის პოლიტიკის ნაწილია. რა თქმა უნდა, პოლიტიკის ვიზუალიზაცია. პოლიტიკის სახელმწიფო, ეხლა დღეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს არის სახელმწიფოს ვიზუალიზაცია. ჩვენ გვეხება ესეთი თემები, როგორც არის და პირდაპირ კავშირშია ჰერალდიკას, როგორც არის უნიფორმოლოგია მაგალითად. ძალიან მნიშვნელოვანია 2000-იანი წლების დასაწყისში ჩვენს პოლიციელებს თუ გახსოვთ რა უნიფორმებით ეცვათ, ეს იყო ძველი საბჭოთა უნიფორმების გაგრძელება. კი ბატონო. ესეთივე ეცვათ კავკასიაში სომხებს, სომხეთის და ეცვათ აზერბაიჯანისას. პირველი რო შედიხარ აეროპორტში და ქვეყანაში, ვისაც ხვდები, ის იძენს ანუ შენ ელაპარაკები მაგ ვიხარში. რა თქმა უნდა, ხო, როგორ ჩაცმული ამით ესაუბრები, ყველაფრით ესაუბრები, ყველა ნიშნით ესაუბრები, გარშემო რას ხდება და თუ დაკვირვებული ხო უცხოეთში შესვლისას პირველ რიგში ესენი მოდის და იწყება აღქმას, სად რა არის, როგორ არის, ვინ არის, რა ვისთან გაქვს ურთიერთობა და ჩვენთან უკვე მაშინ გაჩნდა რომ ეს სხვა ქვეყანა არის. ამას სხვა ინტერესები აქვს, სხვა პრიორიტეტები აქვს, სხვა მიმართულება აქვს. ეხლა ხან შეცვალეს სხვათა შორის სომხებმა, სულ რაღაცა 1-2 წელია. თუმცა ეს ახლო ამოსავლური გარემო დარჩა მაინც მათ იმაში, რა ქვია, ვიზუალიზაციაში. ხოლო აზერბაიჯანელებმა პირდაპირ თურქული აიღეს რა. ანუ ესეც პოლიტიკური მენიშნება. ეს პოლიტიკური მესიჯია, რომ ეს არის თურქული სახელმწიფო და აი ამაზე არის აწყობილი ძირითადად და აი შიგნით უკვე რა სიმბოლოები არის, აი ის არის სიმბოლიზმი ზუსტად რა. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა. აი ხა ჩვენი კონკურსი კიდევ ერთხელ რომ აღვნიშნოთ არის სიყვარულის როგორც განხტობის გზის ვიზუალიზაციის, ასე ვთქვათ, გამოწვევა რა. ხო და ამასთან დაკავშირებით კიდევ აი ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ ესეთი რაღაცა. აი თუ არსებობს ჰერალდიკაში
რაღაც აი მიმართულებითი ესეთი სიმბოლო, აი როგორც გზა დაუშვათ ან რაღაც აი ხიდი არსებობს, ხო? ხო და აი გზა თუ არსებობს ჰერალდიკაში რაღაც აი როგორც აი მაცხოვარი ხო ამბობს, რომ მე ვარ გზაო, ჭეშმარიტიო, ხო და აი ჰერალდიკაში ხო არ არის რამე ესეთი სიმბოლო, რომელიც შეიძლება გზასთან დავაკავშიროთ. ზოგადად ჰერალდიკა პირდაპირ ქრისტიანობასთან არის დაკავშირებული და ნუ ხა ქრისტიანობის განმარტებაში მე არ შეხვდა სიყვარულის იმ ფენომენში, რასაც ქრისტიანობა წარმოადგენს, მაგრამ ჯვარი არის პირველი სიმბოლო ჰერალდიკისთვის. როდესაც საუბრები გვაქვს ხოლმე სიყვარულის სიმბოლიზაციაზე და სიყვარულის ასე ვთქვათ ვიზუალურ ხატებზე წარმოგვიდგება, ნუ პირველ რიგში გული წარმოდგება. ხო, აი გული თუ არსებობს ჰერალდიკაში როგორც ესეთი ეხლა ჩვენ ბევრი გვინახია ხა სავსეა გულის გამოსახულებით სხვადასხვა დაწყებული რაღაც პარკიდან დაწყებული ყველგან ეს გული არის რომ სიყვარულის ნიშნად რა და ეს ჰერალდიკიდან მოდის ეს გულის გამოსახულება თუ სიმბოლიზმი ალბათ სიმბოლურად ჰერალდიკაში თვითონ ჰერალდიკას ახასიათებს ისეთი ნახატი ცოტა მარტივი ცოტათი ტრანსფორმირებული რაღაცა დეტალებზე გამახვილებული არ არის მაინც და მაინც სერიოზული ნახატი ეს კიჩია რა ეს კიჩია რა კიჩია ხო არის სპეციალურად აქცენტირებული რაღაცები დეტალებით და სხვა შორის გული ხშირად არის განსაკუთრებით ქალთა სუფთა ეთყობა უფრო ბიოლოგიური ისეთი ისა ასევე ქალთა გერბებში არის ქალების გერბებში ცალკე გერბები კეთდება არის გული და პირდაპირ წითელი გული შეიძლება სიყვარულს გამოხატავდეს არის გატეხილი გული არის შავი გულიც არის ოქროს გულიც სხვადასხვა ფერს კიდე სხვა დატვირთვა იქნება სად არის გამოსახული პირველში, მეორეში, მესამეში, ცენტრში. ანუ ყველაფერს რიგითობა აქვს, აწაკითხვის რიგითობა და აი ზუსტად ესე რომ ვთქვათ, რომ რაღაცა სიყვარულს გამოხატავდეს, მაინც მიმარჩნია რომ ეს ძალიან ესეთი ზოგადი მოვლენა არის და შეგრძნება ადამიანის და განწყობა არის და აი ესეთი არ მეგულება რომ ზუსტად გადმოსცემდეს რაიმე. ამიტომ რომ თვითონ ქრისტეს გადმოსცემს და თვითონ მაცხოვარს გადმოსცემს და თვითონ ქრისტიანულ გზას გადმოსცემს მთლიანად ჰერალდიკა ეგ არის მისი ახასიათებელი სხვადასხვა. კი ბატონო, აი ერთ-ერთ ძველებაში ესეც აღინიშნა, რომ სიყვარულის ყველაზე ასე ვთქვათ, კაფიო და ყველაზე ძლიერი ნიშანი შეიძლება იყოს ჯვარი, როგორც ქრისტეს გამოსახულება. ანუ ყველაზე სიყვარულის ყველაზე აღმატებული ასე ვთქვათ გამოხატვა ჩვენს ცნობიერებაში არის სწორედ ჯვარცმა და კაცობრიობისთვის სიკვდილი იმ დიდი სიყვარულით, რომელიც ღმერთმა გამოავლინა თავის შვილის ასე ვთქვათ ქმედებით და ანუ ჯვარი არის ის სიმბოლო, რომელიც ყველაზე მეტად შეიძლება სიყვარულის აღნიშნული იყოს. თუმცა ჩვენ ცნობიერებაში ჯვარი ხშირად რაღაცა ტრაგიზმთან არის დაკავშირებული და რაღაც ტკივილთან და ზოგადად აი საფლავთან და თუმცა ეს მაინც არასწორი გაგებაა ჯვრის როგორც სიმბოლოს ალბათ, ხო? ალბათ მაინც დიდი ხნით ჩამოშორებამ რელიგიასთან თავისი საყოფაცხოვრებო აღქმა გააჩინა მაგის. ეხლა როცა ჯვარი არის, იქ ზუსტად ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალეთ, ის იგულისხმება. ეხლა როდესაც დროშას უყურებთ, მაგალითად, ხო, არ წარმოიშვება ესეთი, აი არა, რა თქმა უნდა, პირიქით ეს აღაფრთოვანებს, განგაწყობს და გიყვარს საკუთარი დროშა, საკუთარს თუ აფასებ და საკუთარი მაშინ დროშას აფასებ და გიყვარს ეს დროშა და ყველა შემთხვევაში ჰერალდიკისთვის ეს უმაღლესი სიმბოლო არის ჯვრის გამოსახულება. აქედან თავისი სემანტიკი, თავისი შინაარსის ყველაზე მაღალია და შესაბამისად ალბათ შესაძლებელია რომ აი ესეთი კუთხითაც იქნას გამოყენებული არაცუდი სიტყვა ვთქვათ გამოსახული და იმის სიყვარულის აღსანიშნავად. ძალიან საინტერესოა ბატონო მამუკა თქვენთან საუბარი. მე მინდა რომ კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ.
უამრავი შეკითხვა მაქვს კიდე, მაგრამ რა ვიცი, შეიძლება კიდევ ერთხელ რაღაცა დაუბრუნდეთ ამ თემატიკას. დიდი მადლობა და ხომ არ შეგიძლიათ, აი რჩევის სახით რამის თქმა ხო არ შეგიძლიათ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, აი ახალგაზრდა დამწყებ ხელოვანებს, არქიტექტორებსაც, მოქანდაკეებსაც, მხატვრებსაც, ვინც იღებენ ჩვენ კონკურსში მონაწილეობას, რამე მოკლე რჩევას ხომ არ ეტყოდით ხო არა? ალოცავდით, ასე ვთქვათ. სიამოვნებად. ხო. მოგესალმებით, არქიტექტორი ვარ. განათლებით თბილისის სამხატვრო აკადემიის არქიტექტორი ვარ. შესაბამისად, ყოველთვის გავლილი მაქვს ის გზა, რაც იყო აკადემია, შემდეგ ყველაფერი და ერთი რამ მინდა უთხრა ახალგაზრდებს, რომ თვითონ უნდა ეძიონ და თვითონ უნდა შექმნან თავიანთი თავი. მათ სიღრმეებში უნდა შევიდნენ და იქ უნდა ასე ვთქვათ გამოაქანდაკონ ის რაც და ბუნებასთან, სამყაროსთან ურთიერთობა. ჩემთვის მაგალითად აი შემიძლია ყველაფერი გადავდო. მთა არის, კი ბატონო. თავისუფლებაც არის, სიყვარულიც არის, ღირსებაც არის, ყველაფერია. მთაში როცა ვარ, ვზნეობ ადამიანი თავს თავისუფლად რა. უსურვებ ამ თავისუფლების მოპოვებას. რთული არის. დღევანდელი სამყარო ძალიან იცვლება, აი ძალიან აი ყოველ დღეურად იცვლება ვატყობ. ეს ის სამყარო აღარ არის, რომელშიც ჩვენ დავიბადეთ და გავიზარდეთ. აბსოლუტურად. ეს სხვა არის ინფორმაციის დიდი ტალღა მოდის, რომლის გამოყენება სასიკეთოდ შეიძლება და მე ვუსურვებ სწორედ ამას მათ. დიდი მადლობა.